პარასკევია, საქრისტიანოსთვის ყველაზე მძიმე დღე. და დღეს ყველა ქრისტიანულ ოჯახში იღებება კვერცხი. ახალი რა უნდა ვთქვათ? ენდრო მაქვს მომზადებული 2 დღის წინ ამოვიღე და წყალში მაქვს დალბობილი, გარეცხილი და დამბალი, ასე ვედროში. მარტო ენდროში შეღებილი მიყვარს ნინო? ბატონო. შევით იღება. ხავს უმატებ. ხო, მე არ მიყვარს. წითელი ხახვის ფურცელსაც უმატებ და ყავისფერსაც და მარილი და ძმარი, სხვა არაფერი. მარილი და ძმარი ფიქსატორებია, მაგ შემთხვევაში ფერს მარილი ამაგრებს ცოტა კვერცხს და ძმარი ცოტა ფერს უნარჩუნებს, რომ არ გადავიდეს ფერი. ჩემს ბავშვობაში იღებოდა კვერცხი გურიაში, ჩაჩნებისგან ნაყიდი წითელი საღებავით. კრასკა ყიდდნენ. წვანესაც ყიდდნენ. წვანი არ ვიცი. და ყველა ქაღალდზე იყო გასვებული ფერი. ფერი ცნობილი. ამ ჩემ ქვის სანახში ცოტა წინასწარ დავჩეჩქვავასია. მეტი არაფერს არ ვაკეთებ განსაკუთრებულს და არ მიყვარს იპეპლებიანი და არა, მარტო წითელი უნდა იყოს. მარტო, ხო, ენდროსნაირი, არაფერი ჩვენ ქართველებს გვაქვს ეს საღებავი და ყველგან ყველაფერია. არა, ენდროა მაინც ძალიან კაი ფერია. ქართული ფერია. აი რომა ლაპარაკი, რა არის ქართული ფერი? სულ მეკითხებიან, სულ ამაზე არის ქართული ფერი. ქართული ფერი რომელი ფერებია, იცი? ხევსურულ კაბას რომ ქვეშ მოვლებულია, ქუბა. აი ის 4-5 ფერია ქართული ფერი. მუქი მწვანე, ბორდო, იმაში ენდროცურებია. აჰა. კოწახურის ფერია 1, ოქროს ფერი, ბაჯაღლოს ფერი. ამით მასაც სხვა იღებამდე. არ ვიცი. ალბათ. მაგრამ განსაცდელს რომ ღებავენ ვიცი, მატყლის შესახებაც საუკეთესო. თან არ გადადის. რო გაშლება, მე არ გადადის. უნებრივი საღებავია, კაი. ხო და ყვასა რომ გამევიდეს, ცოტა ძმარი და მარილი შველის მაგას. მოდი დღეს ვცადოთ, არ გაურიოთ ხახო. კი ბატონო. და რატომღაც არ ვიცი, ყოველთვის ვცდილობ, რადგან ამის საშუალება მაქვს, რომ დიდ ქვაბში, რომელიც ბებიაჩემისგან მერგო, სპილენძის ქვაბი და სამფეხი, რომელიც გურიიდან წამოვიღე, დიდ ქვაბში ცეცხლზე შევღებო კვერცხი. რატომღაც მჯერა რომ უკეთესია. ან უზურგეთში არ გამევიდოდა აუცილებლად. პირველ ცდაზე არ გამევიდოდა. და არ შეიხებოდა და იყო წყევლა მეისპო თქვენი უჯიშოდა. ჩაჩნებს. მაგრამ ხას სამქერ უმაშრებოდა. იცი რა იყო, მე რომელიღაცას მეზობელს გამოუვიდოდა. ნახერხში გარეულს ყიდდნენ, ასე დიდი ტომრებით ედგა. ხო და იყო წყევლა მეისპო თქვენი ახანე ჩამომჯიშებელი და თქვენი ახან ჩამომთრევი და ცხოვრობდნენ ოზურგეთში და ფობულეთში. და ხელ ალამაზია უკვე გამოუშვა. და რა დუღდება მე ეს სოფლის კვერცხია, ხო? გურიდან გამომიგზანა მამაჩემ. ორი ვედრე გამომიგზანა. გაწკრიალებული და პატარები ნინო, რა ფერ მიყვარს ნახე? ხო. ყველა ეძებს ბაზარში დიდ კვერცხებს და მე როცა ბაზარში ვყიდულობ, გირჩევნია პატარები, ნახე რა პატარებია. უძონო ეს ამაში ყველა ხო ჩაეტევ. კი აბა. ყვამი რა თვალს გიწვას. არ ხარ ბიჩვეული გენაცვალე. კინკლი არ შეიძლება დღეს. აი კინკლია კაცო. კინკლი კი არა, ნეტა შეგვიყვარდებოდეს ერთმანეთი ყველას. მე რომ შენ მიყვარხარ, ისე უყვარდეს ყველას ერთმანეთი და აი ქვეყანა არ შეიძლება. მართალია და მეც კიდე როგორი სიყვარული მოვდივარ და დღეს ახლა ამას რო ვაკეთებ კიდე რაღაცა გულში სიხარული მაქვს. იურიკო 500 კვერცხს შენ გარდა თუ ღებავს კიდე ვინმე. მონასტრებში მინახავს რომ ღება. 500 ამბობ თორე ისე იქნება ახლა 700 მე მყოფნის 10 ცალი კვერცხი ნინო, რამდენი უნდა ადამიანს, არა გიждები რომ მიაქვს ყველას. ნახე, აი ეს კი არ არის ჯერცხელია. ამას ახლა წყალი დავამატოთ და დავანებოთ თამიტები, არ უნდა მეიხარშე. კი ბატონო. რამის სილამაზე გამოვიდა, საგერ ნახე, მე ზეთით გავაპრია. კი ბატონო, გავაპრია. არ უნდა მიხატული ფოთლები და არ მიყვარს იპეპლებიანი და გრიპებიანი. ზურგი მოკიდე ხა და შეანჭრი ეს. გამხელას რა? მე მოგიკიდებ აქიდან, იმიტომ გითხარ, მოკიდე ხელი ჯერცხელი არ არის. ამეთქვე. მოდი. ემასე, კაი გოგო. აი, ნახე, აი. всё. ამის გემოცექნება ცოტა რა? ალბათ, ცივწყალში გავავლო. აუცილებლად. რომ მე კარგად გააძრეს. ამეიღე? კი, როგორ არა? შენ გარეშე და მე. ზურიკო ისე სამომავლოდ დიდი ხის კაფქირით უგვექნება უკეთესი. კი მაქვს ნინო, კი მაქვს. კაც, ხო? ნელა. ჩემს სეზონში კაფქირის და იმის მეტი რა მაქვს.
კვეცხები იყო, მაგრამ როგორ გათვა კვეცხები? კარგია. ნინო ძველ გურულად ქრისტე აღდგა გიხაროდენ. მადლი მახარობოს. მადლი მავალს დაესწარით, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და შეგაყვაროთ ერთმანეთი ისე, რომ უერთმანეთოთ არ შეგეძლოთ. ყველა ქართველს უყვარდეს ერთი მეორე. ჩემი წლევანდელი სააღდგომო სურვილი ეს არის. ამინ. აი ასე. აი.